როგორა დავე მდურობე როცა შენამქვეყნად ხარ შენ ქალო ჩაგევარებინა მუსიკალურში ესეთი სიმღერა თუ შეგეძლო რა გინდოდა აქ ჩეტერესკა დევიანოსტა 2 სიკვდილი კიდე ამერია დილით მყავდა დევიანოსტა 2 მაცადე ქალო დილით ანსამბლის ბიჭები მყავდა და აი რაღაცნაირად ამეკვიატა ეს სიმღერა გამარჯობა ლელა არის დღეს ლელა არ არის დღეს ბიჭო არაო ლელა და შემოდი შემოდი ნემოვიჩი გამარჯობა ნემოვიჩი ოხ მოვიდა ორკვირიანი შვებულება ხალო გუშინ არ გამოხედი შობულები და რა ორკვირიანი შობულება არ გადამრიოთ ახლა ვაიმე ამ პატარას რომ მივიღებ ხო იცი დაנגრეული ვარ მე ვაიმე ჩერ არ ჩერ არ ჩერ ლაბარაკი ხო არ ვიცი წესები და მაგიტო ანუ რა ვიცი წესები ჩერ ლაბარაკი მაგრამ ამი რო ეძგები და რა ხდება გრითი დაგეხმარო გრითი და გოდე აი ვეჯო რა გადამწა რა ყველაფერი დეტალები მიხდება თვითონ აქ ვინა ბორდელში ვარ მე კიდე და ვარჩი ხალები და მე მოხდება ხოლა ხო ვიცი მართლა პირველად ხაშენ ვი პირველად ვარ რავი აუ ნამშო ვიცი მაშინ რო შეგულ ხელი არ ჩამოვარდო ჩე ბედა მოტეხავ შეუბედი რომ გუშები გუშები ბიჭო აი არა აი აი მოდი მართლა ეს ცოდვა ბიჭო მოდი აგი ნემოვიჩ მოდი აგი ნოე კაი რავი სიცხე მოდი აგი აი ნაპარაკი მომისმინე აი იგი რა ქვია მე მივალ ახლა პირველ ფასებს დაიმდეს გავარკვევ და მე მივაჭრეთ ყველა ხო ბაზარა ბიჭო აგი რა მე უნდა შევხო უნდა შევხო ძმას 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 უნდა შევხო უნდა შევხო მე მიდი ხარ თუ რა ჩა დაბასაკეთებს მე მაშა უნდა შევხო პირისაპარას ვავარჯიშებ და იქან ენა რო არ დამეპას მე პირისაპარადი კი არა რაც საჭიროა ის გავარჯიში იქით არ გაგაგებებას ძმას ჩავ მეწინი ეწინება და გეწინება მაგი ყვა გამარჯობა ეს რა ქვია რა ის ახლა თქვენთან ეს დიდებული პროცესი. ახლა ჩვენ შეპესე ვართ, ახლა გავიხსენით, ახალი ახსნელები ვართ და გვაქვს საათობრივი კალკულაცია. საათობრივი კალკულაციით გამოდის 150 ლარი პლუს დღგ 18%. აუ, ნამუშევრო გევიჭერეთ რა. ეგი შეპესე ყოფილა და დღგ და იგი და იგიო, რა და 150 ჯდება ერთი კაცი. აუ, მე 300 ლარი როგორ? აუ თანხებში გევიჭედეთ. არა უშავს, რაღაცა ზვიზამ თუ იცი. ბიჭო, მომისმინე როვე ბაზო და რაღაცა ნისიაზე არის ამენ? ო, кай არ უნდა. ახლა მომისმინე და მოიფიქრეთ, ან არ იყოს ასეთი საუბარი, კაცო, რასქია ნისია და ის შეფესე ვარ და ვიღაც ის კი არა ვარ, სოფლის ბიჭო. ბიჭო, მაგდან ნერვიულობ და ასე ბოლოს ისე ჩემი მეწველი ძროხო რო დავკარგე შარშან, მაშინ ვინერვიულე. აბა, ბიჭო, ქრისტიანი ასე წელებოდ, ა? ხო. აუ მე кайფები თქვა სულიერ რაღაცია კაცი ბიჭო მომისმინე აქ შენ ახ პირველად ხარ და შეყვარება იცის ბოზმა ხო და არ შეგიყვარდეს გეუნები შეი შეიმახსოვ რომ ბოზია და შეო შეიმახსოვ და იმახსოვ რომ იგია ბოზია ვინა ბოზი ბიჭო აი და გადაგიყვარდე აი ნაკტები ხარ გოდებზია აი აი ბიჭები საკუბინო საკუბინო სასექსო უცამო ხვედი ბიჭებო მეცმე და რა მეცმინა ქალებში მინდა რა გადი ერთი წამით გვაცა დიდი რა მეცმინა 20 ფუნი მაქვს პანალონით მარმოსული ჩემი პირველში შეძანდით პირველში შეძანდით შვიდე კი ჯილდა გაუღერა პირველში ო გამფრისკმილებში შეძანდით პირველში შეძანდით დაუგო ტელეფონი დამიკავე თქვენი ფუთი აქ იყოს შვიდე იფიფიფი პროგრამ მინდა ეგი რო გაჯობა უნდა მუშაობ ეგი რო გაჯობა უნდა მუშაობ ეგი მე ჩვენ ვიყო მიდი ეჩავდი ჩა რაღაც კუთხე ვიდა ისე ქალბატონო რაღაცა პირველად დავარც და მამაკაცები ვართ ხო ხდები კერა ხო არ დაგილოცოთ მიდა ისე ძალიან მადლობლები დაგშემით მიშენე და იქნებ პინე გაგეხსნა და მოიფიქროთ რამე შენემულად მინდა დაილოცეთ აბა ზოგადად გამოდი ბიჭო სიცხვილი ეგო ბიჭო გამოდი და შენემულად მოკლედ ანდილოსნებო დაგლოცავ და კარგად იყავით და რავი ჯამთელობას გისურვებ და რავი როგორც აი ასე ქართულად მოხვედით და აი ქართული მანდილი თავზე გაფარიათ და რავი თქვენ შემოგელეთ და თქვენ გენაცვალეთ მე და თქვენს თვალებში აი სულისკვეთებას და ღვალწმოსილებას ხედავ და ერთადერთ კიდე რასაც ხედავ მე თქვენს თვალებში არის რომ ძალიან კეთილები ხართ და რაღაც მინდა რომ გითხრათ აგვიკელით ცოტაკი ხო 50 ლარზეა საუბარი მე არა ახლა მომისმინე თქვენ კაიდების გაზრდილი არ ჩახარ შენ მას მოეშვით მასეთ საუბარს აქ ინტერნეტ კლუბი კი არ მაქვს რას ფიქრობთ კაცო ამდენს
ვიცი რა ვფიქრობ და ბანა ეს დღეგე და იგი არ გამიგია რომ დღეში მე აუ რო ჩრო ხარ ამას აკენი რუბენა გაძახი ა ბიჭო რავი ნორმალურად რა საგაიფოთ ყველაფერი რავი ჯიგრულად და შენიერი იყო რა ხა გავა სახში გავარდები უცებ რა თან წყალს გადავლებ თან რაღაც უცნაურად მაწვია მოუწეს რიგდები ხოდა საღამოს ბირჟაზე ვარ რა კარგი შევთანხმდით სიო აბა დროებით აი ვა დამაკდა ქალი დამაკდა ხე დაში ბიჭო ნამუსოვი ხო შუნი დაბა ბიჭო ჯადო გაუკეთე თუ რა რა ხდე გოდერძი რა შვება ქალი ზალერსი ბიჭო ხე დაავჩები აუ ჯადოს თუ აჯობდეს ნამუსოვი ხო გიდი რა მომიჩინე ხა ეს პირველად არა მომიჩინე რომ შეხვალი იქ რაღაცა შეიძლება ორგანიზმის სიამოვნებისგან მოკეცოს რა ო იცის მას მოკე იცის რა სიამოვნებისგან რაღაცა და ბრმანაწლავი არ გეგონოს რატო უნდა მეგონოს ეს ბრმანაწლავი რატო და მე რო ვიყავი პირველად მაგი მეგონა და ჯამთელი ბრმანაწლავი ამევიჭერ მკლატყურო აუ რა გონი მოვიჩ მაშინ ნამუსოვი რა სლაპარა რა მოიფიქრეთ ა რა ბიჭო მე სიშვილი მართლა ნამუსოვი რაღაცა მეფიქრეთ ეგენი ეგენი არ არის მოცილია ბიჭო ნამუსოვი მე ხო არ შევიდე ბრატ პირველი რა სიტუაცია ახლა გავაიასნა და მე შევაჭრა ჩვენ ა შენ რატო უნდა შეხვიდე? პირველ ხო იყავ შარში შესული. ის შარში რო იყავი წესარმი და ბრატ? მე რა ვერ გაძე ხამი ხარ თუ აგი? ხამობაზე არა ბიჭო. აბა რაზეა? ბიჭო მაგა მაგა ხამობაზე თუ იყავ? აბა რაზეა? არა ხამობაზე. აბა რაზეა? ზრუნებია მაგა. ზრუნები მეც გამაჩნია ბიჭო და მეც რო შევიდე. მაშინ რაში ცოტა ზრუნები. მე რა ზრუნებია? არა ბიჭო ხალი მიდა და აი დავარ მოსული ბიჭო. უკაცავ ეს წყალი შეიძლება. რა შეშენ? აი წყალი თუ აგერა, წყალი და დალიე, მე რა ხო აი წყალი თუ იქნება შესაძლებელი. ბატონო წყალი ხო? გენაცვალე, მართლა და მართლა ამოხვედი ტყელში, კაცო. ტრუსი კი ჩაიცვი ჯერ ოლაპარაკობ, მართლა. რა ჩავიცვი? თუ ცხვირია ეგ. აი, დეშინია, დეშინია, მაგარი, დეშინია. მომისმინე, რა გიჯო. მე ძავს თვალზე ცემი არ დაანახო. არ ვანახე. ამარჯობა, ბატონო. რა მოიფიქრეთ? ბოლო ბოლო. აი, გეტყვით, ეხავე რაღაცა კი საუბრობთ და ერთი უკმეხი შეკითხვა მაქვს რა. კი ფულს ვიხდით და რაღაცა, მაგრამ უეჭველი მქნელი ხარ? ბრაო. რა დაუწმუნდეთ? ხო, ანუ რატო გეკითხებით, იცი, აი ესე შარშან ბიჭებს ოპელი ჩამოყვავდა რა და ტიპს ფული რომივეცით არ გადაგვაგდო? და მეთქი ისეთი ჩათლახი ხო არა ხარ თქვენს ხო რა, ანუ იმდონი ჩათლახი ხო არ გადაგვაგდებთ ხო? იცით რა არის? ჩვენ გვაქვს აქ სამეძავო სახლი და არ ვართ თაგლითები. და მაგო შორის ძალიან დიდი განსხვავება. აი, ნამუშევარი კიდე რა. ცოტა ტიგრი რო გადაშაროდა, წაიგოთ არ იქნებოდა ისინი. ერთი მითხრა და შევიყვან ოთახში, უნდა უკრა მე რა. უნდა უკრა და რასაც ჩვენ გვიშვები, ტვინზე ის უნდა უკრა ამათაც. ოღონ მართლა ტვინზე არ უკნა, ბიჭო, სიცხეა. ჩემი კაი. ეს ვინდა? დაბევა გეიგურნა. ეს ვინაა? ხო მე გივიციე, ცხოვრებაში წინ ვეწევეთ ბრატ. ასე გდავარ და მეც ამ რაღაცა თავში წევ. ტანჯულა გამოვაგდეს არაფრის გულისთვის ბრატ. ბალო. სულიფა დავახა. ავი ის. კინძა. წამოგაწვათ ვაებში. აბაგია რა. კოჩიოტა. კოჩიოტა მე იქნები აგიდგე, მე იქნები. რა თუ აწემ ეს ჯოზე? რა მესიჯებზე, რა მესიჯებზე? რა იყო? ვერ მომპატიე. რა გაპატიე? ორი კვირა ვერ მოვიშუშე. რა იყო? რა გიქენი მაგნაი? აუ ძაღლიშვილი იყო. კიდე კაი დაკულიხე დადავწერე თუ არ დაგცილდის ის ფისგან. ბიჭო, ეს არ არის გლახა. გესმით? სხვა. ეს არ არის გლახა. ეს ბევს ლაპარაკობს, ეს მაგ იმეატვინ შეგიჭამს და ეს აი მაგალი მეძვიდე ბრატ, აგინა ფეში, ემი აგინა. ჯობია კაცო, მოიტანე ის უბედურება, რაც გაქვს დარჩენილი ნისია, რა უბედურება, ვინახა კაცო. ჭკიათ იყავ, მე პირად თან მოდიოდა, კა შოტი რომა გახსნე, ჭკიათ იყავ და რო წყვიდამ გაგძლევა ნისიების ველი, გეიგები. ეს ჩვენ გონიები პატიოსა ის ეს მუშაკი თვა. სინამდვილეში აი ეს შენ ძლეული მამაშა არის. ხო ზეიდება. კაი, კარტეთეთ ვიქნებ, თუ და მეკინო ბიჭო ისინი თმა ხო აგინო? ბაზარია ეკო ამეს. მაგე ვიყიდე კაცო. მე დიდი ახლა და იუმორ შეუშვა. მაცავი არ გამაცნობ. იუმორ შეუშვა კაცო. ბოდიშით რა გუგუებო ასე გიძინა ისა. ის უნდა მოხო. მოდი აგი. მე მე მიშვი ერთი წამი. მაცა. მაცა. მე წამი ვიცხებ და შენ გააკეთე. ანუ. თალბადონა იუმორი მომწონს. ძალიან. რუბერა ბოდი. ამას ენაკ. არო იუმორთან კარგად ვარ ხო გოგოებო? აჰე, აბა ის იგი გითხარი? აცლი? ის გითხარ აბა
სლეტუმანიძე? სლეტუმანიძე. უნამსონღო ადგმები. ადგმები უნამსონღო. ვარ არიო, მეტი გაგელაპარაკო, შეუპატრო. შე. მოდი, მოდი, ბიჭო, მაგერ ეცი წა, მოდი, დაგი. ხო, ხო, მაგარი. ვერ გეიგე. სჯელობა უნდა. რაზე ვიცინით? არაფერი, არაფერი, ესეთ შენში მომისმინით, ბიჭო, ახ. ბიჭო, მაგარ შარჩიოთ, ბიჭო, გვაქვს 300 ლარი ძმა. ესენი ვთქვენ 450 ლარს. ანუ ამოცანა რას გეკითხება? ერთი ტიპი უნდა მოواردდეს. ვინ უნდა მოواردდეს? გოდერძია. გოდერძია თუ ქალებს შეიძლება ნამყოფი. გემოარიცხე, ძმაო. გემოარიცხე, ჯერ ერთი ჩემი ხმო გავყიდე და მაგის პული თორდა ქმოსული მოიწოდე. ჩემი ხმო არ გაგიდულის. აი ეს ხმო ისე ლაპარაკო, ბიჭო, გოდერძას შეცვლია, უბრალოდ ხავს კი არა. ჩემი ხმო გავყიდე და გითხარით, ჩემი. ეს არის ლაპარაკი, ახლა მაგ ჩემი ხმო გავყიდე და მითავარ წამოსული და აი და აი. ლაპარაკიც არის, ლაპარაკიც არის, მე არ პონჩი ვარ და მაცალეთ. შეიძლება ბიჭო, ვინ ეს? უნდა მუშაო პონჩი შე ბიჭო ხوار და გავს და შაშარო თავისი ნესვი თავისი საზანთრო თავისი კალბასი თავისი პური დინარეს როვიყავ. უბრალოდ ეგ ისი გოჭები. გაგინდა ხوار და გავს. აი ماشي მე და შეშევიდეთ. აი შეიძლება მუხლი უნდა შეხვიდეთ. ბიჭო მე მტეხავ პონტიდან და გავიცხლა ბაბუა ჩემი საფლავის ქვის ფული რო მაშა ზმანები რო ვიყიდე და გამოიუშვოთკე. დაგან წამოს. აბსოლუტურად ზმანები პონტიდან. ხო ხო მანე მასე მიძახეთ. მაგონდა ბაბუა ჩემი საფლავს. ახლა გადაჭრილი ხის მორით ვაკნე. შეცვალია რა ბიჭო. ماشي მაგარი იდეა. ხო, ცოტა ხანი გოგოებს შევაყოვნოთ, გევითით, აგერ კაზინო ვიცი მაგარი, მაგ 300 ლარი. ჩავრიცხოთ, გავადავებს 3 მაგ 3 ავაგდე. რო წავაგოთ ბიჭო. ნამუშაო იყო, ვისო უგია. აი რა, გოდერძი არ მეტოდი. რო წავაგოთ, მერე. ასე, არა. ასე არა. ემბო, ჩარიცი, წავალ, შენ წავალ. მომა, ეს ახლა რო ტაქსი წაგიყვა, სახლამდე გობია, მაგრამ იგი წამებული, და შენ წავალ. რო წავაგოთ ბიჭო. არ წავალე, ვი გამოდი, აი გოგოებო, დაბრუნდები, მაგრამ აი იმ არ დაბრუნდები. მეათე დღეუნები ძა შემო ახალგაზრდა ბიჭები ვართ, აგერ რას გვაძოწუნებ, წაგვიყვანე რა, ფული მაქვს, უბრალოდ ღوار მინდა, მაგრამ ვერა რა, ბიძებო, ვერა, აი თბილისიდან სამტრედიდან და შვიდლარად ცოდვა ვარ, просто ვერ წავალ რა, უბრალოდ ნამუშევი იყო 6 საათად, ჩასული, მაგრამ არ მინდა. არ მინდა წავდი, გადი. აი შეიძლება ბიჭო, არ მინდა, არ მინდა, ნამუშევი. ხარ ბიჭო, წავაგებ თქო რა, აუ ჩემი ხმოს ფული, ბიჭო, აუ ჩემი. აი ბიჭო, გიყიდი იმხოს, იგი ეგ მინდა. ბიჭო, წასვლაგი ნანა რა, შვიდან. მე წაგიყვან ჩემი ტიპტრონიკის წაგიყვან. ნუ ხო ხო ამაზე ვადაგო, უი და გეკ წამოდი, მე ქალობი წაგი. არი და მანერე გადი შეიძლება. ნუ ნახე, მუხრუჭე, მუხრუჭე.